სისფერი და მოცისფრო სხვა არ არის ყოველთვის. ღამღამობით ტალღები ძველ რეკვიემს მღერიან. დაუწერელ კანონით მე თუ მქვია პოეტი, მაშინ ჩემი ლექსები უფრო არაფერია ვიდრე ჩემი ჩურჩული წამოსული სუნთქვიდან. წუხელ მებადურებმა ვერ მიცურეს ნავამდე. ღელვა ისე ღელავდა, ხოლო მე კი სულ მინდა გკოცნიდე და მკოცნიდე, გწურავდე და გბანგავდე. შენს თვალებში ბანაობს ხშირად ჩემი თვალები, ისე ძლიერ მიყვარან შევიშლები ღმერთმანი. ო და ასე მგონია, თუ გადამემალები ერთი დახამხამებით წავაწყდებით ერთმანეთს. ნაპოვნია ადგილი ირწმუნზე გჯეროდეს, სულშიცა და სხეულშიც ქვეცნობიერ ზმანებით დააცხრები. სურვილით მკერდის კენკენ წეროებს, როცა ერთხეს მოვალდა ცოლად დაგეღამები. ახლა ეს ლექსიც უფრო არაფერია, გარეთ ქარი ხუნეშის და თვარეს ქვია პოეტი. ღამღამობით ტალღები ძველ რეკვიემს მღერიან, ხოლო მე კი მიყვარხარ ყოველთვის და ყოველთვის.